მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ თოდუ სამყაროში ხართ. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რატომ შევწყვიტე ამის თქმა. არადა ძალიან მომწონს, ამიტომ ხშირად მოგიწევთ ამის მოსმენა. თუ ახალი ხართ ჩემს არხზე, მაშინ კეთილი იყოს თქვენი ფეხი და იმედია ჩვენი ურთიერთობა, მეგობრობა. მომავალშიც კარგად გაგრძელდება. გეტყვით, რომ ჩემი არხი არის კერვის, ხატვის, ქარგვის, ქსოვის და უბრალოდ ხელით რაღაცის შექმნის შესახებ. ამიტომ თუ გაინტერესებთ, მსგავსი ვიდეოები დარჩით ჩემთან და თვალი ადევნეთ ჩემს არხს. რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, როგორც უკვე დაგპირდით, აპირებ და კი არა, ვაკეთებ უკვე. ანუ ერთ თქვენს სურვილს შევასრულებ და დღეს ვაპირებ ერთ ძალიან საყვარელი გოგოს თხოვნას შევასრულო. მან მომწერა და თხოვა მისწავლებინა, როგორ შევკეროთ ეს ჩანთა და ამიტომ დღეს ამას გავაკეთებთ. მინდა გთხოვოთ, რომ დარჩეთ ვიდეოს ბოლომდე, რადგან თქვენთვის მაქვს კიდევ ერთი სიურპრიზი და ზუსტად ვიცი, რომ ძალიან გაგიხარდებათ. ამიტომ წინა ვიდეოში დამავიწყდა ამის თქმა, რომ ზოგადად წინა წარტექტებს არასდროს არ წე. ესე პირდაპირ უბრალოდ ჩნდები და ვლაპარაკობ, როცა ხში მომიფიქრდება და ამის გამო ამომივარდა თავიდან. რაღაც უცნაური არ უნდა იყოს მაგ აუდიტორიის შიში. და მიუხედავად იმისა, რომ ზოგჯერ გამომდიოდა პრეზენტაციების კარგად წარდგენა და პრეზენტაციებს კარგად ვაკეთებ, როდესაც ესე ვთქვა, არ ვიცი რა დავარქვა შიში, ანუ ემოციებს დავყვებოდი, წარდგენა არ არის გამომდიოდა. ამიტომ ყველა კარგი ხერხია ესე დროს შეწყვიტო დაწერილი ტექსტებით პრეზენტაციის წარდგენა და უბრალოდ ილაპარაკო ის კომპიუტერში გაკეთებული პრეზენტაცია. ამიტომ აი აქ დევს და არ ჭირდება რანაირად დაწერილი გამზადებული დასაპირებელი ტექსტი. და ეს გეხმარება იმაში, რომ იყო უფრო ფოკუსირებული, მეტი კავშირი აქვს შენს მენელს შენთან და ეს გეხმარება, რომ შენი ემოციებიც უფრო მარტივად მართო. როდესაც ხარ ესე იგი, როგორ ვთქვა, ფიქრობ იმაზე, რომ იქ როგორ ეწერა, აი მე სიტყვა დამოვიწყე, რა სიტყვა როგორ იყო. შემდეგ იბნევი უფრო მეტად, უფრო მეტად ნერვიულობ, ანუ დაძაბული ხარ და ეს უფრო ხელს გიშლის საკუთარი თავის კონტროლში და შენი სიტყვის წარდგენაში. და ამიტომ წინაწერ არ წერ ტექსტებს. არის თქმა მინდოდა წინათ დამოვიწყდა, მეთქვა, რომ ფასეკლებ ვრცელდება მხოლოდ თვის ბოლომდე და ამიტომ გაითვალისწინეთ და მეგობრებო, სამობის რედაქტირება შეგიძლიათ ის როგორც თქვენ გაგიხარდებათ. მე შევკერე ორი ვარიანტი, ორივე ვარიანტს გაგიზიარებთ, თუმცა ამ ვიდეოში გადავწყვიტე, რომ მხოლოდ ერთ ვარიანტს გაჩვენებთ, რადგან ვიდეოს ხანგრძლივობა საკმაოდ დიდი გამოდიოდა. პირველ რიგში ვიწყებ თარგის აგებით, რადგანაც მინდოდა, რომ კარგად აღსაქმელი ყოფილიყო თარგის გაიდლაინს დაგიხაზეთ დიჯიტალ და ჩავიგდეთ. ეს წვეტილი ხაზები არის თუ სად უნდა გამოჭრათ, ხოლო არაწვეტილი ხაზი არის იქ თუ სად უნდა გადაკეროთ ნაჭერი. დავადოთ ერთმანეთს წაღმა ნაჭერი და გადავკეროთ. ესე იგი, ეს გადავკეცე და უნდა გადავკერო შიგნიდან რა. უმჯობესია სანამ შეკერავთ ერთმანეთზე გადაკერავთ, იქამდე გააკეთოთ. ანუ ეხა ძა არის პრობლემა, ნაკლებად იწოლებთ რა, დამავიწყდა ამის გაკეთება თავიდანვე. და რაც შეეხება კუთხეებს, ეს უნდა ჩავკერო. ანუ აქ 2 სანტიმეტრი ავიღე, აქ 2 სანტიმეტრი ავიღე და შემდეგ დიაგონალზე ხაზი გავუშვა. გავთავების შემდეგ გადავწყვიტე, რომ მოუხდებოდა გარედან ნაკერი და გვერდები ჩავკერე. ხელები გავხსენი, რადგან ისე უფრო მომეწონა გახსენი ხელებით, უფრო ლამაზ გამოვიდა. და ეხლა ვაპირებ ამათ ჩაკერვას.
ჩაისი გვერდს უნდა ჩავკერო. როგორც იმ წონეზე არის რა. ჩაიკერება აი აქ. ისე ჩაოლებიროთ იმ წონეც ღია დავტოვე აქ, აი ამაში გადავკერე. ამას სამაგრ ჩასაკეტი გავუკეთე, იმისთვის ჩასაკეტი არ გამიკეთებია ჯერ, ფიქრობ გავუკეთო თუ არ გავუკეთო. როგორც ხედავთ, არ არის რთული და აუცილებლად გაუმკლავდებით, თუ ძდით, აუცილებლად გამისიარეთ თქვენი შედეგი, რადგან ძალიან მაინტერესებს და გულშემატკივრობთ და როდესაც მსგავს ტექსტებს ვიღებთ, ძალიან მიხარია. რაც შეეხება გათამაშებას, გადავწყვიტე რომ ამ ვიდეოში ეს ლურჯი ჩანთა გავათამაშო, ხოლო შემდეგ ვიდეოში მწვანე ჩანთა. გათამაშებაში მონაწილეობისთვის აუცილებელია რომ დალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი არხი და თუ ზარიხიდაცაც გააქტიურებთ და სხვა ვიდეოსაც დამილაიქებთ, რა თქმა უნდა, ძალიან გამიხარდება. და კომენტარებიდან ავარჩევ ერთ ადამიანს, ამიტომ ამ ვიდეოს ქვემოთ დამიტოვეთ კომენტარები. ხოლო გამარჯვებულს გამოვალენ ვიდეოს დადებიდან ერთ კვირაში ჩემს ინსტაგრამზე და ამიტომ თვალი ადევნეთ და ყურადღებით იყავით. გადავწყვიტე რომ ეს ქვედაბოლო გადამეკეთებიდან, რადგან აღარ ვიცნობდი, ლურჯი ნაჭერი გამოვიყენე ბრეტელებისთვის, ხოლო დანარჩენი ნაწილი უშუალო ზედისთვის, ასე რა ვთქვათ. ბრეტელები მივამაგრე ზედას და თან გადავკეცე და ჩავკერე. ამ ვიდეოში გაჩვენებთ იმ ზომების აღებას, რაც დამჭირდა ამ ზედის შესაქმნელად და რატომღაც მარიამს დაუჯერე რომ ხარისხი კარგი იყო და არ შევამოწმე, არ გავასწორე, თუმცა კარგად აღიქმება და ამიტომ დავტოვე მაინც. ფიქრობ გამოგადგებით. მოკლედ ეს ორი ზომა მაქვს და ვერცეთი ვერ მოვარგე ამას სწორად. ეს პატარა, ეს კი დიდია. და ამიტომ ტილოს მოხსენით, ჰარიელი ტილო მქონდა, ჩარჩო და ჭიკატებით მივამაგრე. კომფორტულიც გამოვიდა და გამამართლა და ვფიქრობ ამ ჩარჩოს აწიხშირად გამოვიყენებ მსგავსი დანიშნულებით და შეიძლება სხვა ნახატებსაც დავხსნა ჩარჩო იმის მიხედვით თუ რა ზომა დამჭირდება. რაც შეეხება ამათ, ორივე გამოვიყენე, ორივე ტესტავდა, საკმაოდ რთული აღმოჩნდა და არ არის ისეთი მარტივი როგორიც ჩანს ვიდეოებში და შესაბამისად ჩემს მსესაც ეტყობა, პირი ცოტა გამექცა წარმებით რაღაც. ანუ სინამდვილეში ესენი სწორად გავაკეთე თავიდან პირველი ამით დავიწყე, მაგრამ ამათ გადაფარა მერე ესენი და მომიწია, მერე თან ზოგი ამომივარ და ზოგი გამექცა და ну акაც ეტყობა გაქცევა და ну მოკლედ ეს არის თან ეტყობა ამას თვითონ ნაჭერს რომ თუდად იყო ამაში ჩასმული და შესაბამისად ნახეთ რაღაცნაირი ფორმა აქვს რა ანუ არ არის სრულყოფილი ესე რომ ვთქვა თუმცა ფიქრობ რომ როგორც ვიწვალე და როგორი სირთულიცაც იყო ბევრად უფრო უარეს შედაქსველოდი და ამიტომ საერთო ჯამში მე გამალოფილი ვარ მგონი რა დავამუღამება ამას ну ნორმალ დონეზე რომ შევძლებ რომ დავამუღამო და აგიხსნა თქვენც ჩავწერ ამას ვიდეოს თუ როგორ უნდა გამოიყენოთ სწორად და შედეგებსაც თუ როგორ განვითარდება რომ გაჩვენებ და გაგისიარებ თუ გენდომებად მიდი მარიამ გამოგივა წარმატებები მისურვებთ